Salmebit, korumi guaks. Korumi guaks. David Scott, Mushoba, Drissesigit, Badone Badakalbatone, Gatualis Nebuli guaks, Telfmetis Agitri. Drissesigit and Dagav Shirebit, Drissesigit, Mirodan, and Sodoga Gavoget. Drissesigit and Dagav Shirebit, Raime, Shenish Nebi, Shekit Rebi, Homara Gaukt, Shenish Nebi, Shekit Rebi, Aragoks, Tura Drebit, Ra. Biz momxriar gro am dgisasegit vimshaut khot khelsatsevi damindasturot miqebulia didi madloba ekhla gantskhadebebistvis baton jumberi itkhos sitqvas shezlebelia kabaton nazibrula baton nodari ki baton tarmimdevrobit miqvet baton tavzdomare zverpaso kolegebo chven randomime dgis tsin aqaris ekonomikis ministris mier gagatebulma gantskhadebam აგვაშფოთა გახსოვთ რომ აბსოლუტური იგნორირება გაუკეთა ბათუმის საკრებულოს და თქვა რომ მე ამ საკრებულოსთან არ ვითანამშრომლებ ამ საკრებულოს რაღაცას არ დაველაპარაკები არ გადავცემ და გაუბრაზდეთ ამაზე თურმე არა მარტო სამინისტრო მერიის სამსახურებიც იგივე საკეთებს ჩვენს მიმართ მე წარმოგიდგენთ ჩვენ თებერვლის 13-ში სამთვენახევრის წინ მივიღეთ განკარგულება აღმაშენებლის უბანში მიწის საკუთრების გაუქმებასთან დაკავშირებით საკრებულომ დაუჭირა მხარი და დღემდე არ არის გადაწყვეტილი. არ ვიცი რატომ ბატონი გოგა აქ არის, არ ვიცი რამდენად ეყო ბატონ გოგას თავხედობა რომ 4 დღე ზარზე არ პასუხობდა ჩემს ზარზე და კატა თაგვობანას თამაშობენ იქ რაღაც ვითომ რეში რაღაც იყო ვიცი რომ დოკუმენტი გამზადებულია და დღემდე ხელი არ არის მოწერილი ეს არის თუ არა ჩვენდამი დაქვემდებარებული სამსრულებლო ორგანოს მერიის თავხედობა კიდევ ერთხელ გამიმეურებ და იგნორირება ჩვენი საკრებულოს გადაწყვეტილებისა ხო ვერ მოუძებნე სხვათა შორის იმიტომ რომ მე სხვა სიყვას აქ ვერ ვხედავ როდესაც ჩვენ განკარგულებას ყველას გვეხება ეს ბატონო ირაკლი თქვენაც მე და ყველა საკრებულოს წევრს არის თუ არა ჩვენი გადაწყვეტილება მათთვის კანონი და აღასრულოს უნდა თუ არა მერიამ ის რასაც მიიღებს საკრებულო აქ არის ბატონი გოგა ალბათ შემოვა ბატონი რუსლანიც და მაინტერესებს აი ამ საკითხზე პასუხი რა ხდება რატომ არ სრულდება ჩვენი გადაწყვეტილება სამთვენახევარია როდესაც თქვენს არ უნდა გაშორდეს ალბათ ბატონო სულიკო ასე ალბათ არა ერთ თვეში მაინც უნდა მოხდეს ხო სამთვენახევარს რატო გრძელდება ეს საკითხი ხო პასუხს თქვენთან ერთად სამსახურს და რა თქმა უნდა ვიცემერს ან მერის მოვალეობის შემსრულებელს შემდეგ უპასუხეთ შეიძლება ქალო ნაზიბროლა ბოდიშ ვიხდი ხმის გამო ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა აქვს წყალ ბათუმის წყალთან დაკავშირებით მინდა ორი საკითხი რომ დავსვა. ერთი ის რომ მოსახლეობა აცხადებს ბათუმის წყლის თანამშრომლები თუ მოკეთ ხელმძღვანელობა გვეუბნება რომ ჩვენ მოვითხოვეთო მერიისგან წყლის დავალიანების ჩამოწერა და მერია არ არის ამაზე თანახმაო. და ისინი გვეუბნებიან პირდაპირ ბრალდებით მოდის მოსახლეობა რომ თქვენ ხართ ამის წინააღმდეგი. მე მაინტერესებს ამ დარბაზში თუ არის ვინმე იმის წინააღმდეგი. არა, ჩვენ საკრებულო და მერია. მე მაინტერესებს ამ დარბაზში ვინ არის იმის წინააღმდეგი რომ მოსახლეობას კონდეს შეღავათი ჩვენი მხრიდან და მეორე საკითხი სიებთან დაკავშირებით აბონენტთა სიებთან დაკავშირებით. მე ვიცი რომ მოხდა ამის გადამოწმება და ტიტემ არაერთხელ ისაუბრა ამ საკითხზე, თუმცა ერთი კონკრეტული მაგალითი რომელიც მე შემხვდა, ეს ადამიანი ამბობს რომ მერიაში მითხრეს მივიტანე ყველა საჭირო საბუთი რომ ვართ იმაზე ნაკლები ვიდრე ვართ, თუმცა წყალკანალში ეს არ გასწორდა და მითხრაო წყალკანალის ხელმძღვანელობა მწადი და სასამართლოში მიჩივლეო. მე არ ამგონია რომ მერიის მიერ დაზუსტებულ სიას კიდევ სასამართლოში სირბილი ჭირდებოდეს აბონენტების მხრიდან. ამ ორ საკითხს ვითხოვ პასუხს თუ შეიძლება თუ სიების დაზუსტება მოხდა რატომ არის მსგავსი შემთხვევები ის მადლობა დიდი მადლობა ბატონო და მოგესალმებით ну რა თქმა უნდა ძალიან ცუდია როდესაც მერის შესაბამის სამსახურები მithumete საკრებულოს პირველიც მოადგილეს არ პასუხობენ სატელეფონს ან 4 დღის განმავლობაში ეს არის არა მარტო ბატონი ჯუმბერის
უარყოფითად, ანუ საკრებულო შეურაცხყოფა და არაბატონ ჯუმბერს. ეს ერთი. მერე მეორე რო ბიუროს თომაზე მე დავსვი საკითხი, წინ პირველ ბიუროს თომაზე, რომ დღეს უნდა ყოფილიყო ჩემი მოგვარე ტრანსპორტის ხელმძღვანელი დუმბაძე. არის? გავაფრთხილეთ ბატონო. ახლა ხა საგულაო თუ დადეს, არ ვიცი ახლა, მაგრამ საკრებულოს თომაზე. აჯერ მის საკითხი არ არის და. ახლა მე შეკითხვები მქონდა ბატონო. თავმჯდომარე, სხვა საკითხი რომელიც არის დღესასწაულში, ესე იგი დღესასწაულში თუ არის საკითხი, არ უნდა დავსვა? სულ სხვა საკითხზე დავებარე, ეს პიროვნება მე. კი ბატონო, მისი გამოსვლის დრო რო იქნება, რაც თქვენ გინებავთ, ის შეეკითხეთ, პრობლემა არ არის. და დასაწყისში რომ მეკითხარ შეიძლება და? მის საკითხი გამოვადა, გითხეთ მაშინ. კარგი. კარგი, თუ სხვა გამოსვლებია ბატონი ვაჟა? მოგესალმებით ბატონო მირაკლი, საკრებულოს წევრებო. მოგესალმებით. ძალიან მოკლედ მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო გუშინ გაკეთებულ განცხადებებს ტელევიზიით, ეგრეთ წოდებულ ტენდერებთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ გახლართ ეს სრულიად უპასუხისგებლო კვლევა, უპასუხისგებლო განცხადებები და საზოგადოების მიზანმიმართულად შეცდომაში შემყვანი, ამიტომ მე ვსვამ საკითხს, როგორც საკრებულოს წევრი, ამ მოწვევის საკრებულომ შექმნას კომისია. საკრებულო უნდა იყოს თავად დაინტერესებული ამ ტიპის პრობლემების გამოაშკარავებით, ამიტომ შეიქმნას კომისია, რომელიც შეისწავლის და საზოგადოებას მიაწვის რეალურ ინფორმაციას, რა ხდებოდა სინამდვილეში ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა, ბატონო გენო. მე ვეთანხმები ბატონ ვაჟას, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი განცხადებები, რა თქმა უნდა, საზოგადოება შეყავს, ასე ვთქვათ, შეცდომაში. არ უნდა გაკეთდეს ისეთი განცხადებები, რომლებიც ფაქტურად უკვე მოწვევის, ამ მოწვევის საკრებულოს წევრების დისკრედიტაციას პირდაპირ გაგებით იწვევს და აქედან გამომდინარე მე მგონია, რომ შეიძლება აქ საკრებულოს წევრების უფლებები და ამაზე ვინ უნდა აგოს პასუხი, არ შეიძლება ასე ერთი ხელის მოსვლის, მით უმეტეს რომ კარგი იქნება, რომ ჩაიხედონ თვითმმართველობის იმ კანონში, თუ რა სიძლევა, რის საშუალებას აძლევს და რა უფლებებს აძლევს საკრებულოს წევრებს და ასე შემდეგ. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ გადამოწმებული ინფორმაცია ერთი არის, მაგრამ ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა გუშინ და ისეთი სიუჟეტები გამოვიდა, თითქოს და ეს ადამიანები არიან დამნაშავეები და რაღაცა თავისი ქვეყნის რაღაცა დამანგრევლები და კარგი იქნება თავიანთ საქმიანობას იმ კუთხით თუ გააშუქებენ, რა კუთხითაც ეს ემსახურებიან თავიანთ ქალაქს და როგორიც ესერებით ემსახურებიან თავიანთი საქმიანობით კიდევ იმ საქმეს, რა საქმითაც კიდევ ბიუჯეტში რაღაცა გარკვეული სახის კიდევ თანხები შემოდის. უბრალოდ ასეთი რაღაცეები არ უნდა განმეორდეს და დასანანი არის, როდესაც მესამე სექტორის წარმომადგენლები ასეთ რაღაც გადაუმოწმებელ ინფორმაციას საჯაროდ გამოაქვთ. დიდი მადლობა ბატონ გენო, თუ განცხადებები დასრულდა, მე პატარა კომენტარს გავაკეთებ ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა, რომ თქვენ ამ საკითხზე გაამახვილეთ ყურადღება. მე გუშინ საინფორმაციო წყაროებს ორ ტელევიზიას მივეცი ინტერვიუ ამასთან დაკავშირებით. ახლა არ ვიცი, შესაძლებელია ალბათ ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, რაც მე ვილაპარაკე, თუმცა იმ თემიდან აქტუალურობიდან გამომდინარე შესაძლებელ იყო ალბათ ვთქვა, რაზეც გავაკეთე აქცენტები, იმაზე ყოფილიყო გამახვილებული ყურადღება. TV24-ში ვნახე მე ჩემი კომენტარი, იქ მხოლოდ პატარა ფრაგმენტი გავიდა იმასთან დაკავშირებით, რაც შეეხებოდა ტენდერებს. უნდა გითხრათ, სულად არ არის ეს ბრიფინგი სიღრმეებში წასული და არის უბრალოდ მხოლოდ ზედაპირული მონაცემები, რომელიც ალბათ უარყოფითად მოქმედებს როგორც ჩვენს იმიჯზე, ასევე იმ მეწარმეების იმიჯზე, რომლებიც მუშაობენ და უნდა გითხრათ, რომ ყველაფერი იქ რაც არის მოცემული არის კანონის სრული დასვით. რაც იყო, მე ვლაპარაკობ 2012 წლამდეც რაც იყო და ის ადამიანები, რომლებიც მეწარმეები იყვნენ და თავისი მეწარმეობა არ დაუწყიათ მათ საკრებულოში მოხვედრის დროს, ისინი იყვნენ ბიზნესმენები, მოხდნენ, იცით თქვენ, პერიპეტიებზე არ ვილაპარაკებ, როგორც ხდებოდა და შემდეგ ელექტრონულ ტენდერში თუ თქვათ ვიღაც არღებულობს მონაწილეობას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ აქ რაღაც ტენდენცია არის. თუ მსგავსი რაღაცები იყო, პროკურატურა იმისთვის არის, რომ ასეთი რაღაცები იძიოს. ჯერ
საკითხის არ დასმულა ამასთან დაკავშირებით, რომ რაიმე სახის დანაშაულთან ჰქონდა საქმე. ისე იყო გაბუქებული, ნახეთ, შეკრულია თვითმართველობა, დეპუტატები გახდნენ და ესენი ღებულობდნენ ზუსტად ამის პირიქით, რაც ამ ხალხმა მის თავზე გამოცადა, ჩემთანს არ უსურებ. იმის გამო, რომ იყვნენ დეპუტატები, არავითარი შეღავათი ამათ არ ჰქონდათ. რეალურად ესე არ. Da dğes akhla tu ეწევიან ისინი კიდევ ხაზგასმის ლაპარაკობ, რაც მე მაქვს ინფორმაცია და იურისტებთან გავიარე, კანონის სრული დასვით მუშაობდნენ და კარგია, რომ ჩვენ ქალაქში გვყავს ასეთი ბიზნესმენები, რომლებიც როდესაც გაგვიჭირდა ჩვენ და შტორმი იყო და თქვათ უცხოურ ფირმის წარმომადგენლებს ჩვენ ვერ შევეხმიანებით, ისინი თავისი ენთუზიაზმით გამოდიოდნენ და ჯერ საქმეს აკეთებდნენ და სულ არ ფიქრობდნენ იმაზე, ეს კომპანია ამით სარგებელს ნახავდა თუ არა. Ორი შემთხვევა იყო, როდესაც მე გავხდი საკრებულოს თავმჯდომარე, როდესაც მე დავდევი ხელშეკრულება გამარტივებული სახით. ესეც იყო კანონის ფარგლებში, მიმართეთ ჩვენ ბატონ არჩილ ხაბაძეს და მას აქვს პრეროგატივა, რომ ასეთი ნებართვა მოგცეს, ჩავატარეთ გამარტივებული თენ და რაზე იყო ლაპარაკი. ბათუმობა ახლოვდებოდა და 125 წლის თავი იყო მოგეხსენება და ბევრი ღონისძიება, მე ამაზე ვილაპარაკე ტელევიზიაში, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ გავა, ბევრი ღონისძიება ჰქონდა ისეთი დაგი, რომელიც დროში ვერ ეტეოდა. რაზე იყო ლაპარაკი? მე დაბაშიცის ძეგლის გადატანაზე, იცით თქვენ, რომ წლების განმავლობაში ვერ მოხერხდა ღირსეული ადგილის მიჩენა ამ ჩვენი მამულიშვილისათვის. ჩვენ ერთობლივად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და რახან დროში გადატანა ერთი არის, მაგრამ მოპირკეთება, გასალამაზებელი სამუშები, ისევე ლუკა ასათიანის ზეგლი დიდი ხნის განმავლობაში არ იყო და იზდავდგით. მელიქიშვილის ზეგლი ზუსტად ჩამოიტანა და მისმა ავტორმა გვაჩუკა ზუსტად ბათუმობის დაწყების წინ. აი, როგორ უნდა იმ ტენდერს ხო თავისი ვადები აქვს, ტენდერი გამოცხადდებოდა, შემდეგ თქვათ გამარჯვებული ფირმა გამოცხადა. ამ ადამიანს, ვინც გააკეთა ეს, არაერთი სასიკეთო საქმე აქვს ბატონ მერაბს გაკეთებული ჩვენი ქალაქისათვის. Და ბევრი რაღაცა უსასყიდლოს, 27000 ლარიანი ტენდერი იყო და 1000 ლარი ეკონომია გავიკეთა. Და ხუთი ძეგლი გადაიტანა და დადგა და მე მგონი ამშვენებს ჩვენ ქალაქს. საერთოდ მე დაბაშიძის ძეგლის გადატანაზე რო არის ლაპარაკი, თანხებზე მე მგონი უხერხულია ლაპარაკი. რაც ჩვენი მოვალეობა იყო, რომ ჩვენ საკრებულოს ეს გადაწყვეტილება მიგიღო. მეორე ხელშეკრულება იყო, როდესაც შტორმი იყო, არცერთმა სხვა ფირმამ არ მიიღო მონაწილეობა და იძულებული გახდით ჩვენ, რომ გამარტივებული წესით წასულიყავით, იმიტომ რომ ეს იყო ფორს მაჟორი. ეს იყო და ეს და არა, ნუ აბუქებთ რა ახლა. მეც არასამთავრობოებს პირიქით მივესალმები და არასამთავრობოები უნდა იყვნენ ზუსტად იმ მომენტში, რომ თქვათ გვაკრიტიკონ, ჩასაფრებულებიც იყვნენ და ეს არის დემოკრატიის გამოხატულება და პირიქით მივესალმებით არასამთავრობოების ასე აქტივობას. მაგრამ ცოტა ობიექტურობაც უნდა დავიცვათ და უნდა შევიდეთ სიღრმეებში, თუ დავდებთ დოკუმენტაციას, უნდა იყოს სრულყოფილი დოკუმენტაცია. შეიძლება რეპლიკის სახით, ხო, რეპლიკის სახით. რა თქმა უნდა, მე ბატონო ირაკლი ტელევიზიაში წამიან იმაში კომენტარში ვერ ჩაატარ. Რა თქმა უნდა, მე ამ პათოს ვეთანხმები, რა თქმა უნდა, მე თვითონ ვიცი რაც ნიშნავს არასამთავრობო ორგანიზაცია და მართლა ძალიან დიდ პატივს ჩემ მე ამ ასე ვთქვათ წარმომადგენლობას, არასამთავრობოების წარმომადგენლობას. ძალიან კარგია მათი საქმიანობა აისახა, ძალიან კარგია, რომ აჟიტირება მოხდა. თუმცა უნდა იყოს ეს რაღაც ჩარჩოში მოქცეული, უნდა აკონტროლდეს თითოეული ჩვენთანგანის საქმიანობა და უნდა იქნას რაღაცა სახით იქიდან შესწავლილი და ეს, რა თქმა უნდა, მათი უფლებაცაა და რაც თავარი არის, აქედან გამომდინარე ფაქტიურად ხდება ჩვენი ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ მოქცევა საზოგადოების და ასე ვთქვათ ჩვენ შორის ერთი დიდი ძაფი არის. თუმცა მე კიდევ ვადასტურებ და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ისეთი გზა გაიარა ეს 2004 წლიდან დღემდე საქართველოს, რომ შესაბამისი ორგანოები, შესაბამისი დანაშაულის შემთხვევაში გააკეთებდნენ და არც დეპუტატს არ დაინდობდნენ ისეთ შესაბამის რეაგირებას, რომელი რეაგირებას ალბათ აისახებოდა მერე თითოეული ჩვენთაგანის საქმიანობის შეფასების მიმართ. ასე რომ უბრალოდ უხერხული იყო, როდესაც ჩემს კოლეგების მიმართ რაღაც ისეთი ნეგატიური დამოკიდებულებით გაკეთა რაღაცა სახის სიუჟეტი, რაღაცა სახის კიდე ასე ვთქვათ კიდე განცხადებები და უბრალოდ კარგი იქნება. რა თქმა უნდა, გააგრძელონ საქმიანობა, კარგი არის ეს. რა თქმა უნდა, აკეთონ ის საქმე, რომელიც ჩვენ ქალაქს წაადგება და
aramartı çöğün kallaks, tümsa, zalen kargi ikneba, tüm mozumili ikneba da imasaz dağı kulübün ro, datkonda ez, kuelapere, iko kanonis parglepsi, tu arıko ez kanonis parglepsi, madlort. Didi matoba, ratçeğe ba, orio citruiz, hızla ipten da kaşevit, raz kalbatman nazilvonu tarmuşa, diyak, mevetak vebi impatos, raz kalbatman nazilvonu tkva. Çöğen, milyon asiyata sigot, memgoni gamozot, kopili, ekla, რიცხვებთან დაკავშირებით და იცით ძველი ბათუმი გამრიცხვლიანებულია არის ტერიტორიები სადაც გამრიცხვლიანება უნდა ჩატარდეს ეს იქნება ყოველთვის სასყიდლოდ მაგრამ არ იყო გამართული სისტემა გადახდის მოგეხსენება და ბევრ ადამიანს სხვადასხვა მიზეზების გამო სოციალური მიზეზების გამო იქნება ეს თუ სხვა მიზეზები ობიექტური მიზეზების გამო ამ ადამიანებმა ვერ შეძლეს თქვა ძველი დავალენების დაფარვა არ ისეთი ოჯახები რომლებიც თქვა რაც არ უნდა მოვინდომო და რაც არ უნდა სანქციები შემოვიღოთ ჩვენ ამ ადამიანებს ვერ ვაიძულებთ რომ ეს ძველი დავალიანება დააფაროთ ამიტომ ალბათ მომავალი საკრებულო ვინც იყლის კენს ალბათ იმად გასაგონად ლაპარაკობ რომ ჩვენ უნდა ვიზუნოთ იმაზე რომ დავსვათ საკრებულოს წინაშე რომ ეს ხლის ტარიფი რომელიც არის დავალიანება ეს გავანულოთ და როდესაც დაედგება მრიცხველები ამ ადამიანებს შემდეგ ისინი იძულებულიც იქნებიან თავისთავად და თავისთავად სამართლიანობაც აღდგება გადაეხდიან იმ ტარიფის მიხედვით რა ტარიფსაც თქვა ელექტრომრიცხველი აჩვენებს სხვა შემთხვევაში მათ უბრალოდ წყლის მიწოდებას შეუჩერებენ ამიტომ ეს მომავალი საკრებულო საფიქრალია და ფიქრობ რომ აი ამ გზით უნდა წავიდეთ და უფრო არც ისეთი დიდი დანახარჯები არ არის ამით ახლა თქვა ეს შეპესე გაკეთდეს ყოველ შემთხვევაში მიეჩვევიან ადამიანები წეს და რიგს და ეკნებათ იმის მიხედვით გადახდის საშუალება რასაც მრიცხველი აჩვენებს ბატონ გოგას კი ბატონო დაკავშირებით ბატონო ირაკლი ჩვენ არაერთხელ ჰქონდა მაგასთან დაკავშირებით საუბარი და არის ძალიან დიდი სირთულეები რადგან სახელმწიფო შეპესია თქვა აქ საგადასახადო ვალდებულებებთან დაკავშირებით ფაქტიურად გამორიცხული ამ თანხის ჩამოწერა. Ანუ რა ფორმას მოიფიქრებენ იურისტები ან თვითონ წალგანალი ვერ გეტყვით, თუ არა ეს საკითხი რამდენიმე წელია დგას. გეთანხმებით, ისეთ ოჯახებს აქვს დავალენება 600 და 700 ლარი, 700 ლარი წლიური შემოსავალი არ ექნება ოჯახს. Da ნამდვილად არაა გადამხდელი. Ამიტომ რაღაც მოსაფიქრებელია იურიდიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ საგადასახადო ვალდებულება არაფრით დაგვაძლევს საშუალებას, რომ ეს თანხები მოხდეს, ჩამოიწეროს. Თუ კერძო კომპანია გახდება, კერძო კომპანიის შემთხვევაში უფლება აქვს კერძო კომპანიას ვალები აპატიოს და გააგრძელოს ნულიდან დაიწყოს. Მაგრამ სახელმწიფო კომპანიისთვის ძალიან ძნელია ასეთ რამის გაკეთება. Არის. რომ გადაიხადოს ეს დავალიანება? გადახდა შეიძლება, კი ბატონო. კი ბატონო. გარკვეული თანხიდან შესაძლებელია ამ მოსახლეობას რაღაც დოტაციის სახით ჩვენ ჩავურიცხოთ თანხ, მაგრამ ფული უნდა იქნას გადახდილი, მაგას ვლაპარაკობ. კი ბატონო, ჩვენ რა ფორმას გამოძიებთ ეს იქნება საკრებულოზე თქვა გამოსატანი და ვფიქრო რომ რაც კანონით არის დაშვებული, შეღავათი უნდა გაუწიოთ ჩვენ მოქალაქეებს. რაც შეეხება დანარჩენს ბატონი გოგა ალბათ გიპასუხებს იმ პრეტენზიებზე. რაც ბატონ ჯუბერი ალბათ შემოვა ბატონ გოგას მიმართ იყო ძირითადად და ბატონ გოგა ვადები გითხარით რა ბატონო გოგა, ამიტომ რომ ხო ხედავთ უკვე სამი თვე გაიჭიმაო და ამიტომ მე ვიღე ინფორმაცია დაახლოებით 15 დღის წინ რომ ყველაფერი იყო მოგვარებული. 10 დღის წინ მივიღე ინფორმაცია რომ ეს დოკუმენტი იდო უკვე ელექტრონულ გვერდზე ვიცემერთან. იმას შემდგომ ინფორმაცია ვერ მივიღე, იმიტომ რომ არც ერთი არ პასუხობდით ტელეფონზე, არც ერთი არც მეორე. ოთხი დღე ვრეკავდი ბატონო გოგა. ოთხი დღე ვრეკავდი ტელეფონზე. და ნახეთ რამდენი ზარია ჩემი შემოსული თქვენთან. თავსაბოლოს რო ოთხი დღე ტელეფონზე ვრეკავ. ხომ შეიძლება რომ გამოაგზავნოთ ზარი უკან დამირეკოთ. თავშენ იმ წუთში არ ქცალიან რაღაც არ შეიძლება. აბა რა დავარქვა ამას გამაგებინეთ. ერთი მამის ტოლა ვარ ასაკით. ასაკ შეიძლება პატივისცე
თანამდებობას პატივისცე, კოლეგიალობას, რაღაცა სხვამდასცე პატივია რა. მე საქციელი შეოფასე და რა თქვენ. Კარგი, კარგი, ნუ გავრმავდებით ამ საკითხზე, თქვენს ბატონო გვაქვს ხო დროულად მოამზადოთ ეს დოკუმენტი და კარგი იქნება თუ კითხავთ ბატონ რუსლან ქორიძეს, როდის მოეწერება ხელი, როგორც ვთქვი ელექტრონულ გვერდზე დევს ეს ხელმოსაზრება. კი ბატონო. ბატონო გოგა მიიღებს ალბათ ზომებს. პირველი საკითხი არის თვითონ ქალაქ ბათუმის 2014 წლის სამითვის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის განხილვა. მოხსენებელი არის ბატონი არჩილ ვანაძე. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ თვითმმართველი ქალაქის ბათუმის 2014 წლის სამითვის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშს. შევეცდებით მოიხილო ის ძირითადი პარამეტრები, რაც ანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა. ანუ ბიუჯეტის მთლიანი შემოსულობები შეადგენდა 19.305.500 ლარს წლიური გეგმა. აქედან სამითვის გეგმამ შეადგინა 22.206.200 ლარი, ხოლო საკასო შესრულება შეადგენს 22.763.400 ლარს, ანუ გეგმა შესრულდა 102.6%. კონკრეტულად რაც შეეხება ანუ შემოსულობების სახეების მიხედვით, მთლიანი შემოსულობებიდან გადასახადებზე მოდის 668.300 ლარი. ეს არის მთლიანი შემოსულობების 2.9%. გრანტებზე, ანუ ფინანსურ დახმარებაზე მოდის 15.151.500 ლარი, რაც მთლიანი შემოსულობების 66.5%-ია. სხვა, ანუ არასაგადასხადო შემოსავლებზე 6.959.800 ლარი, რაც მთლიანი შემოსულობების 30.6%-ია. ხოლო არაფინანსური აქტივების კლებაზე 3.800 ლარი. რაც შეეხება ანუ თითოეული სახეების მიხედვით შესრულების პროცენტს, გადასახადების ნაწილში გეგმა შესრულდა 38.1%. ქონების გადასახადს რაც შეეხება, ანუ გადასახადები ძირითადად წარმოდგენილია ქონების გადასახადის სახით ადგილობრივ ბიუჯეტში. ქონების გადასახადის გადახდის ვადა არის აპრილის თვე და ივნისის თვე. ამ პერიოდამდე ფაქტურად ბიუჯეტში გადასახადი არათანაბარი სიდიდით აისახება. ყოველწლიურად ჩვენ როდესაც ანუ გეგმას განსაზღვრავთ კვარტალურ გეგმას, ვეყნობით ძირითადად წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს. ფაქტიურად ამ კუთხით დღეისდგომარეობით არანაირი პრობლემა არ არის ქონების გადასახადის მობილიზების. უბრალოდ გარკვეული თვეების მიხედვით ეს გადასახადი შემოვიდა არათანაბრად. დღეისდგომარეობით უკვე იგივე ხუთი თვის გეგმა შესრულებულია და ძირითადი ანუ თანხა ქონების გადასახადის უნდა შემოვიდეს მიმდინარე წლის ივნისის თვეში. რაც შეეხება გრანტები და ფინანსურ დახმარებებს, შესრულდა 97.8%, სხვა შემოსავლები შესრულდა 129.9%. აქ ისოდენ დიდი შესრულება განპირობებულია ჟილინის არხის ავანსის დაბრუნებით მიმდინარე წელს, რაც არაკლასიფიცირებულ შემოსავალში აისახა და უკვე შემდეგ ბიუჯეტის ცვლილების დროს უკვე გეგმიურ მაჩვენებლებშიც აისახა ეს ციფრი, მაგრამ ანუ საანგარიშო პერიოდში ფაქტიურად დაუგეგმავი იყო ეს შემოსავალი, რამაც განაპირობა ანუ გეგმის ესოდენ მაღალი შესრულება. ანგარიში დეტალურად იყო წარმოდგენილი ანუ თითოეულ სახეების მიხედვით, მათ შორის გადასახადები, არასაგადასხადო შემოსავლები და გრანტები, თუ რა მაჩვენებლებით შესრულდა, რამდენი იყო ანუ აბსოლუტურ გამოხატულებაში, რა პროცენტული მაჩვენებელი იყო გეგმასთან მიმართებაში. ამიტომ თქვენს ყურადღებას ძირითადად ხარჯვით ნაწილზე მივიპყრობ, ანუ ბიუჯეტის გადასახდელებზე. ბიუჯეტის გადასახდელებმა მთლიანობაში შეადგინა, უბრალოდ გეგმირმა მაჩვენებელმა წლიურმა შეადგინა 120.996.800 ლარი, მათ შორის კვარტალური გეგმა შეადგენდა 23.721.700 ლარს, ხოლო ფაქტიური შესრულება 17.897.100 ლარია, რაც გეგმის 65.4%-ია. შესრულებას ანუ თითოეული პრიორიტეტების მიხედვით თუ კი მივადევნებთ ანუ თვალს, წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოების დაფინანსებაზე 3.065.000 ლარი მიმართა, რაც გეგმის 99.9%-ია.
თავდაცვა საზოგადოებრივი და წესრიგი და უსაფრთხოება 1800 ლარი, ნუ აქცივითად მხოლოდ რეზერვის და ტრანსპორტირების ხარჯები კლასიფიცირდება, ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია და ექსპლუატაცია დაფინანსდა 10,151,400 ლარით, რაც გმის 91.7%-ია, განათლების სფერო, რომელშიც შედის სკოლამდელი აღზრდის ხარჯები, სკოლამდელი სფეროს დაფინანსება, ესე იგი შეადგენდა 1,891,600 ლარს, რაც გეგმის 83.9%-ია. კულტურა, ახალგაზრდობის ხელშეწყობა და სპორტი დაფინანსდა 1,811,200 ლარით, რაც 72.2%-ია. მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის ღონისძიებები დაფინანსდა 948,100 ლარით, რაც გეგმის 60.2%-ია. პრინციპში აქ საკმაოდ დაბალია შესრულების მაჩვენებელი, თუმცა ფინანსური შესრულების მაჩვენებელი აქ ალბათ არ იქ ვერ იქნება განსაზღვრული თვითონ პროგრამების შესრულება, არ შესრულების, იმიტომ რომ ძირითადად იგივე მარტისთვის შესრულების მონაცემები უკვე ცნობილია აპრილის თვეში, იმიტომ რომ სამსახურიდან ანუ შემოდის ინფორმაცია აპრილისთვის ასაწყისში, შესაბამისად მარტისთვის შესრულების გადახდები არ არის ასახული. იგივე დღის მდგომარეობით ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კუთხით ყველა ტენდერი და ყველა შესყიდვა განხორციელებულია და გეგმიურად ანუ ხორციელდება. რა შეეხება სხვადასხვა ღონისძიებებს, სადაც კლასიფიცირდება ციტრუსის ნახოფის რეალიზაციის ხელშეწყობის პროგრამა, მისი გეგმიური მაჩვენებელი შეადგენდა 1,555,000 ლარს, ფაქტიურად შესრულება შეადგენს 38,000 ლარს. აქ საკმაოდ დაბალია შესრულების მაჩვენებელი, დაახლოებით 2.4%. ამ პროგრამას ფაქტიურად ამ პროგრამის ფარგლებში ხდება სტანდარტული და არასტანდარტული ციტრუსის ნახოფის რეალიზაციის ხელშეწყობა. ფაქტურად ჩვენ დამოკიდებული ვართ ძირითადად ან სოფლის მეურნეობის სამინისტროდან მოწოდებულ მონაცემებზე, რის მიხედვითაც უკვე ხდება კონკრეტულად თანხის გადახდა. ფაქტურად სწორედ ამ მონაცემმა განაპირობა, ანუ ბიუჯეტის გადასახდელების ნაწილში ბიუჯეტი ან შესრულების დავალი მაჩვენებელი. ფაქტურად თუ კი ვთქვათ ციტრუსის ნაყოფის რეალიზაციის ხელშეწყობის პროგრამას არ გავითვალისწინებთ, მთლიანობაში ბიუჯეტის სხვა გადასახდელების ნაწილში 80%-ზე მეტია შესრულება. ასევე ანგარიში წარმოდგენილი იყო ამ პრიორიტეტების შესაბამისად თითოეული პროგრამის შესრულების მაჩვენებელი. მე დეტალურად აღარ ჩავყვები, ალბათ უკეთესი იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ. საკმაოდ ვრცელია 50 გვერდზე მეტი ანგარიში და მადლობთ. შეკითხვები თუ შეიძლება? შეკითხვები, შენიშნები, გამოცდები თუ არა გვაქვს, მაშინ ეს სამთვიანი ანგარიში მივიღოთ ცნობად, კენს არ უყრით, ბატონებო. მეორე საკითხი არის ბატონი გოგა ლომაძის, თვითმად ქალაქ ბათუმის საკუთრებაში არსებული ქონების აჭარის ავტონომიური რესპუბლიკისათვის უსასყიდლო საკუთრების უფლების გადაცემის შესახებ, განკარგულების პროექტი. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ განკარგულების პროექტს, რომელიც ითვალისწინებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკისათვის საკუთრებაში გადაცემას, თვითმმართველობის საკუთრებაში არსებული მიწისნაკვეთების, კერძოდ საუბარია ქალაქ ბათუმში შერიფ ხმიშაშვილის ქუჩაზე, არდაგანის ტბაში მდებარე კუნძულზე არსებული 1502 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთის გადაცემაზე. აღნიშნული მიწისნაკვეთების გადაცემის მოთხოვნით თვითმმართველობაში შემოსულია შესაბამისი წერილობითი მოთხოვნა. შეკითხვა ხო არ გაქვთ ამ საკითხის მიმართ? ა შეიძლება ვიცით ყველა მესაკითხი გავლილი გაქვთ. ვინ არის მომხრე რომ ამ დადგენილებას ხალხი გაუჭირდეთ? ხოთ ხელისაწერით ამინდასტროთ წინაამდეგე. თქვენ თავი შეიკავეთ? კი ბატონო, სამა თავი შეიკავა. მადლობთ. შემდეგი საკითხი არის ბატონ ტიტე არეშიძეს, თვითმარ ქალაქ ბათუმის ტერიტორიაზე მუნიციპალური ავტობუსით გზათა გადაყვანის ტარიფების დადგენის შესახებ. აცილებები. მოგესალმებით. მოგესწენებათ, რომ ბათუმის ავტოტრანსპორტმა ხელშეკრულება გააფორმა ლიბერტი ბანკთან, რომელიც ახდენს არსებული ქაღალდის ბილეთებთან ერთად პლასტიკური ბარათების არსებობას, რომელიც უზრუნველყოფს, ესე ვთქვათ, საბარათე სისტემით გზავრთა გადაადგილებას. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ არაფერი არ იცვლება, რეალურად იგივე ტარიფები რჩება, რაც საქაღალდე სისტემაზე იყო. ამ შემთხვევაში მოგახსენებთ, რომ სტანდარტული ელექტრონული საბილეთო ბარათის საშუალებით ერთი მგზავრობა ეღირება 30 თეთრი, ასევე არსებობს შეღავათიანი ელექტრონული საბილეთო ბარათის სისტემა, სადაც ერთი მგზავრობა 20 თეთრი ეღირება,
მასწავლებლებისთვის, მოსწავლეებისთვის, სტუდენტების, პენსიონერების, სოციალურად დაუცველი ოჯახების და მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებული 0-დან 70,000 არეიტინგო ქულის მქონე, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. Და ნულოვანი ელექტრონული საბილეთო ბარათის საშუალებით გზავრობა იქნება უფასო. Ეს ინფორმაცია მიეწოდება ბათუმის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამსახურს და შესაბამისად ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანების და მათთან განთანამრებული პირებისათვის გზავრობა გახლავთ უფასო. Კარგით, მადლობთ. მე პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო. იცით თქვენ ბიუროზე ბატონმა ნუდარმა წამოჭრა საკითხი, თუ გახსოვთ თქვენ, ვინც ბიუროს წევრები ხართ თუ არა და გეტყვით, ბენზინიდან აღსაზრდელების ადგილაში გადაყვანის თაობაზე და დაისვა კითხვები. მე დავინტერესდი ბატონ ნუდარ ამ საკითხებით და უნდა გითხრათ, რომ ყველაფერი კანონის ფარგლებში არის. შეპესე ავტოსაწარმოს, ავტობუსების საწარმოს ეს სამუშაოები შესრულებული აქვთ ხელშეკრულების საფუძველზე. IP ბავშთა ბაღების დირექციასთან დადებული არის ხელშეკრულება და ისევე როგორც ჩარშან წელსაც ხდება საფასურის გადახდა ამ IP-ის მხრიდან, ასე რომ ეს ბავშვები გადადის, ამ ბავშვების გადაყვანა ხდება კანონის ფარგლებში და ფიქრობ, რომ კარგ საქმეს ვაკეთებთ. სანამ იმ რაიონში არაშენდება ბავშთა ბაღი, მანამ ეს ბავშვები მიიღებენ კომფორტულ გარემოს და გადაყვანილი იქნებიან უსაფრთხოდ ჩვენი საზოგადოებრივი ავტოტრანსპორტით. არა, ძალიან კარგია, რომ სამართლებრივად გამართული ყოფილა. მე დავუსვის შეკითხვა და მაინტერესებდა, თუ იყო ეს სამართლებრივად ამასთან დაკავშირებით და შესაბამის ხელმძღვანელი იმიტომ თხოვე აპარატის უფროსო მოსულიყო საკრებულოს თომაზე, მაგრამ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ საკრებულოს წერვის აკამდე ცოდნოდა, ეს ერთი. მეორე, რომ რა ცოდნოდა ბატონდოდა? Ну, კითხები აღარ იქნებოდა. მაგრამ ჩვენ დაგცოდნოდა და თქვენ დასვით საკითხი და ჩვენ ჩავღრმავდით, ჩვენ ვიცოდით, რომ ყველაფერი კანონის ფარგლებში იყო და შემდეგ ნახეთ ხელშეკრულება. Ага, ერთი საკვე გაერთიანება, მეორე გაერთიანებას ხელშეკრულებას უფორმებს ბატონო ირაკლი და საკრებულოს თავმჯდომარე არ ახარ საქმის ყურში. ეს არის ძალიან, არა, ძალიან ცუდი. ახლა თქვენ მეუბნებით ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი დავამთავროთ რა. თქვენ მეუბნებით, რომ ჩემი კითხვების შემდეგ ჩავღრმავდით საკითხს, მოიპოვეთ ინფორმაცია და თუმცა აღმოაჩინეთ, რომ ბაღების გაერთიანებას ბათუმის ტრანსპორტთან, შეპესესთან ქონია ხელშეკრულება გაფორმებული და თუმცა კანონიერ ყოფილა ეს ყველაფერი. შენ გაიგეთ, ჩემი უკაცრავად თქვენ გაიგეთ, ჩემი შეკითხვების შემდეგ აღნიშნული გადაწყვეტილება და მოდი ამას შევდგმოთ, უვიკამათებთ. ეს ერთ, მეორე, მე ნამდვილად არა ვარ წინაამდეგი, რომ აღნიშნული მომსახურება განხორციელდეს, იმიტომ რომ მეტის, მე ვფიქრობ, რომ მომავალ საკრებულოს სტომა როდესაც იქნება ჯანიშული და მე მგონი იქნება ბოლო იქნება ჩვენი მოწვევის საკრებულოსთვის, მე შემოვალ ინიციატივით, რომ მე ასევე გაგზავნილი მაქვს წერილი ტოლისა და განსახლების დეპარტამენტში, რომელიც არსებობს ჩვენთან ჯანდაცვის სამინისტროსთან, მოვითხოვ ინფორმაცია, თუ რამდენი დენული არის რეგისტრირებული ქალაქ ბათუმში. მაგის ხა საკითხები? ხა, ხო, მე შემოვალ ინიციატივით, რომ მთელ ბათუმის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ დენულებს შესაბამისმა სამსახურმა, ბათუმის ავტოტრანსპორტმა მოიმსახუროს უფასოდ. რა შეიძლება მაგსაც მე გიპასუხე ბატონო, და თქვენ დასვით საკითხი, თქვენ ახლა რომელი საკრებულოს წევრი იქნება მის წინაამდეგი, მაინტერესებს ხან ნაზიმულოს მინდა უპასუხო რა. მე საქვია, რომ აყენებს ბათუმის წყალთან დაკავშირებით და გადასახადების მოხსნათან დაკავშირებით, რომ თულმე საქვია წინაამდეგი ყოფილა ვინმე აქ იმისა, რომ გადასახადი მოუხსნათ, იმ საქვია ბათუმის მოსახლეობას. რა ხა თქვენ ბიუროზე დააყენეთ ეს საკითხი? მე ეჭვი არ მეპარებოდა, იმიტომ ლორია ესეთი გამოცდილი ხელმძღვანელი იყო, რომ ის თქვათ არ დაუშვებდა რაიმე კანონისგან გადახევას და ყველაფერი იქნება კანონის ფარგლებში. ახლა თქვენ ეჭვი შეგეპარათ, მე გეუბნებით, რომ კიდევ უფრო ჩაუღრმავდი ამ საკითხს, ნახე, მოვითხოვე ის ხელშეკრულებები და აღმოჩნდა, რომ ეს ხელშეკრულებები დადებულია კანონიერ საფუძველზე და ფულიც იხდება ამაში. თუმცა ფულიც რო არ გადაგვეხადა, მე მგონი ახლა არც ამით არ დაშავდებოდა არაფერი, იქიდან გამომდინარე, რომ ახლა ბავშვებზე იყო ლაპარაკი 35 ბავშვის გადაყვანას. კი ბატონო, კი ბატონო. ანუ გაერთიანება ბაღებმა ხელშეკრულება გააფორმა ტრანსპორტთან და რომელ მუხში დევს ეს თანხა, რომ შეუძლია საქმე ბათუმის გაერთიანებას, ბატონო ტიტე, ბაღების გაერთიანებას აქვს უფლება დაიქირავოს ტრანსპორტი, სად უდევს, რომელ მუხში?
მომსახურეობის ნებისმიერ მუხში შეიძლება ჩაიდოს აღნიშნული თანხა, იმ დრო არ ზუდავს არანაირი საბიუჯეტო, არც კანონი და არანაირი. არცად ეგ მუხლი. ბატონო? ეგ მუხლი არცად არ ჩანს. ბატონიშვილი კი. ხომ მე დეტალურად არ ვარ გაცნობილი ბაღების გაერთიანების ბიუჯეტს, თუმცა შესაძლებელია მომსახურეობისთვის ნებისმიერი თანხა გადაიხადოს, თუ კი მას სარგებლობას მოუტანს. ხო. ერთი იყო 1600 ლარი, რამდენადაც მე ვიცი, გასული წლის და ეხლა არის 3000 ლარი. 1 აგვისტოს დავთავრდება ეს ხელშეკრულება, სანამ არ დაიწყება ისევ ახალი სასწავლო წელი. მე მგონი ახლა ეს არა ისეთი თემა, რომ ამაზე ძალიან ბევრი ვიკამათოთ რა. თავარია, რომ ბავშვები უსაფრთხოდ გადაყავთ და კმაყოფილი არიან მშობლების და კანონიც არ ირღვევა. მე მგონი თქვენს კმაყოფილი ხართ და ყველა ჩვენთანგანი ამ შედეგით. თუ რაიმე სხვა შეკითხვები არ არის, თხოვთ კენჭი უყაროთ, თხოვთ ხელისაწერით დამიდასტუროთ. მომხრე, მიღებულია ერთხმა, დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი არის, ბატონი მამუკა თამაზაშვილი არის მოხსენებელი, 2014 წლის მუნიციპალური პროგრამის საზოგადოებრივი და ახალგაზრდული ორგანიზაციების ხელშეწყობის დამტკიცების შესახებ, განკარგულების პროექტი. მოგესალმებით. ბათუმის საგრებულოს 2013 წლის 27 დეკემბრის ნომერი 291 განკარგულებას შვილებების შეტანის თაობაზე. წარმოდგენილი პროგრამა ითვალისწინებს ახალგაზრდობის საქმეთან ღონისძიებები პროექტ ახალგაზრდული ფოლკლორული დღეების ჩატარებას, რომელიც დაგეგმილი იყო ამ წლის 29-31 მაისს, იმის გამო რომ გამოცხადებული ელექტრონულ ტენდერში არავინ არ მიიღო მონაწილეობა, მცხადია ბუნებრივია, რომ ტენდერი არ შედგა. მიზანშეწონილად მიგვაჩნია აღნიშნული ღონისძიება ჩატარდეს ოქტომბერ-ნოემბრის თვეში. წარმოდგენილი პროექტის მიხედვით შვილებები შედის ასევე პროგრამის გათვალისწინებულ ღონისძიებებში სტუდენტური დასაქმების კერძოდ სტუდენტები დასაქმდებიან როგორც მერიის აიპებში, ასევე სხვადასხვა ოცხებებში ორგანიზაციებისა და დაწესებულებების მოთხოვნის საფუძველზე. და მესამე წარმოდგენილი პროექტის მიხედვით პროგრამაში სპორტული ღონისძიებები დასრულდება ახალგაზრდა სპორტსმენთა მხარდაჭერის ღონისძიებებით თანხის გამოყოფის წესი, კერძოდ თანხის გამოყოფა განხორციელდება საგრებულოს თავმჯდომარის ბზანებით. შეკითხვები ხო არა გაქვთ ან შენიშნები? ხოთ კენჭი უყაროთ, ვინ არის მომხრე? მიღებულია, დიდი მადლობა. შემდეგი საკითხის თქვენი არის, ბატონ მამუკა. თუ ორთავე განიხი, ბატონ მამუკა. ორთავე განიხი, მაშინ კენჭი უნდა უყაროთ. ორი ერთ შემადგენელია, კი ბატონო. მაშინ ჩავთვალოთ, რომ კენჭი ნაყარია. შემდეგი საკითხი არის მერიის 2014 წლის სახელმწიფო შესყიდვების გეგმის დამტკიცების შესახებ, ცვლილებები განკარგულების პროექტს წარმოადგენს ბატონი არჩილ ბანაძე. შესყიდვების გეგმაში შევიდა ერთი ცვლილება, მხოლოდ დაემატა 2000 ლარი, ანუ ელექტრონული ტენდერის მეშვეობით მოხდება სტუდენტთა დასაქმების პროგრამის ორგანიზების შესყიდვა. ფაქტურად პროგრამაში, რომელიც დამტკიცებულია საკრებულოს მიერ, არის ჩანაწერი, რომ განსხვავებით წინა წლებისაგან ამ სტუდენტების შერჩევა უნდა მოახდინოს ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ იმ კრიტერიუმების გათვალისწინებით, რაც დამტკიცებულია პროგრამით, ანუ სამსახურის მიერ წარმოდგენილი ანუ წენადების შესაბამისად. ამით უფრო გამჭვირვალე გახდება პროცესი და თქვათ თავიდან ნავიცილებთ რაღაც სუბიექტურ მიდგომებს მერიის მხრიდან. ანუ ამისათვის მთლიანობაში არის გათვალისწინებული 2000 ლარი, ანუ პრეტენდენტმა უნდა მოახდინოს იგივე ამ დოკუმენტაციის შეგროვება სტუდენტებისაგან, გასაუბრება და ასე შემდეგ, რა რაც თვითონ პროგრამის ორგანიზება მოიცავს. შეკითხვები ხო არა გაქვთ? ან შეიძლება. კენჭი უყაროთ, ვინ არის მომხრე? ხო, დამიდასტუროთ. მიღებულია, დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი არის თვითმადი ქალაქ ბათუმის საკრებულოს დებულების დამტკიცების შესახებ, ცვლილებები. ბატონ სულიკო შვენთიძე არის მოხსენებელი. მოგესალმებით. როგორც მოგეხსენება, წარმოდგენილი დადგენილების პროექტი მიზნად ისახავს საკრებულოს წევრის საქმიანობის გამჭვირვალობისა და ამომრჩევლებთან ანგარიშვალდებულების სისტემის გამოჯობესებას და ეფექტურობის ხარისხის ამაღლებას, რომლის მიხედვითაც საკრებულოს წევრი ვალდებულია ყოველ კვარტალურად კვარტალში ერთხელ კვარტლის დასრულებიდან მომდევნო 15 დღის განმავლობაში წერილობითი ფორმით წარუდგინოს საკრებულოს გაწეული საქმიანობის შესახებ ანგარიში, რომ და შემდეგ საკრებულოს აპარატი ვალდებულია ანგარიშის წარდგენიდან 20 დღის ვადაში გამოაქვეყნოს იგი საკრებულოს ვებ გვერდზე.
ეს პროექტი ამ პროექტის თაობაზე წინადადებით საკრებულოს მომართა არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიციამ, რომელსაც კონკრეტულად ლობირებას უწევდა დემოკრატიის ინსტიტუტი. Შემდეგი თქვენის ნებართვით შემდეგ ორ საკითხზეც ვისაუბრებ, გამომდინარე იქიდან, რომ თანამდები საკითხებია. Შემდეგი პროექტით მტკიცდება კონკრეტულად ანგარიშის ფორმა და მომდევნო საკითხი კი ითვალისწინებს გამოქვეყნების წეს პროაქტიულად გამოქვეყნების შესახებ. დადგენილება შედის ცვლილება, რომლის მიხედვითაც 20 დღის ვადაში საკრებულოს აპარატი აქვეყნებს საკრებულოს წევრის მიერ წარმოდგენილ წერილობით ანგარიშს. Tu თქვენი ნებართვა იქნება? Ჩვენ აი ამ საკითხებს გადავლობდე და აგერ ბატონი გენო არის მოსული და კარგი იქნება თუ ბატონიშვილიკო? კი, ახ თანამშრომლებს საკითხებს რო წარმოგვიდგინე. კი, ერთად ვისაუბრე ბატონი რაკლი. კარგი. ნო, ამ სამ საკითხს შემდეგ ერთდროულად უყრით კენჩ, რა შეეხება პროექტის შემოტანე ბატონი გენო აქ არის ჩვენთან, უნდა გითხრათ რომ ეს მისასალმებელი ნაბიჯი იქნება როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე საზოგადოებაც ინფორმირებული იქნება მომავალში, თუ თითოეული საკრებულოს წევრი რა საქმიანობას ეწევა. ეს იქნება ერთგვარი ანგარიში, როგორც ამომრჩევლის მიმართ, ასევე მობილიზებული იქნება თვითონ საკრებულოს წევრი და მოტივირებულიც იქნება, რომ თავისი საქმიანობა უკეთესად წარმოაჩინოს, იმიტომ რომ ცხოვრება მიდის წინ და გვაქვს იმის მაგალითები, რომ ადამიანებს საკრებულოში შემდეგაც აქვს სურვილი, რომ მომავალ საკრებულოში იმუშაონ. ამიტომ პირიქით ვფიქრობ, რომ დეპუტატისთვის იქნება ხელშეწყობა, რომ რაც შეიძლება თვითონ კარგად წარმოაჩინოს თავი და თავის ამომრჩევლებს აჩვენოს თავისი აქტივობა. ამავდროულად მოსახლეობაც იქნება ინფორმირებული, თუ რატომიცა, რისთვის მიცა და შეიძლება ან გაუკარწყლდა იმედები, ან კიდევ უფრო მეტი мотиваცია ექნება მომავალში მოქალაქეებსაც. აქედან გამომდინარე, ბატონ გენოს ვთხოვოთ და შემდეგ ბატონ გენო თქვენს მოგცემ სიტყვას, 20 სიტყვით გითხრათ პროგრამის შინაარზე. ეხლა საქმე რაში არის? ჩვენ ასე ვთქვათ, ვასრულებთ ჩვენ უფლებამოსილებას, მაგრამ მომავალ საკრებულოს წევრებს სამემკვიდრეოდ უტოვებთ ამ ასე ვთქვათ. ჩვენ თავიდან არ აღგვირიდებია ესეთი რაღაცა, ესეთი პრაქტიკა მქონდა სამწუხაროდ ვერ ისეთ მომენტად. მე მინდა უბრალოდ ბატონ გენოს დიდი მადლობა გადაუხადო, იქიდან გამომდინარე, არა მარტო იმისათვის, რომ დღეს დარბაზში იმყოფება და თავის მოსაზრებას თავიდან ბოლომდე დეპუტატებს გააცნობს, არამედ იმისათვის, რომ ფაქტურად თავიდან ბოლომდე ცდილობდა, რომ დაეხვეწა ჩვენთან ერთად, თავიდან ბოლომდე მოერგო არცე თვითმართველ ქალაქთან მიღებული, რომელსაც აქვს სხვა ქალაქებს, იმას არ გავს ის შესავსები ბლანკი, არის განსხვავებულად მაქსიმალურად საინტერესო და მაქსიმალურად გამარტივებული. ამისათვის, რა თქმა უნდა, ბატონო გენო, დიდი მადლობა. და მე ვფიქრობ, რომ ეს საქმიანობა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დავადასტურებ, რომ წარადგება სამომავლოდ მომავალ საკრებულოს. მადლობთ. შეიძლება, კი ბატონო. მოგესალმები, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ ეს ხდომაზე არის განსხვავებული საკითხია და მე დავიწყებ იმით, ძალიან მოკლედ, რომ მოგესალმება, დემოკრატია არის პროცესი, რომელიც ვითარდება, ხო? ის, რომ ამოწევის საკრებულოს პრაქტიკულად ბოლო პერიოდში მოუწია მშელობა იმაზე, რომ საკრებულოს წევრს კონდეს გარკვეული ანგარიშის ფორმა. ანგარიშება შესაძაც ევალება საკრებულოს წევრს მოგესალმებად, ეს არის კანონმდებლობის ზოგადად რეგლამენტირებული, მაგრამ ქართული პრაქტიკა დღემდე ბოლო დაახლოებით ორ კვირამდე იყო ისეთი, რომ ამისი წერილობითი ფორმის შექმნის ვალდებულება არ არსებობდა. ეხა საქართველოს რამდენიმე ქალაქში, მენაკითხად რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდში უკვე დასრულდა ეს პროცესი წინა კვირაში პრაქტიკულად, უკვე მიღებული იქნა ზუსტად იგივე დოკუმენტი, ცოტა მცირედ სახეცვლილებით, რომლითაც წავიციეთ დემოკრატიზაციის პროცესში წინ. ანუ რა, უკვე იქნება, თუ კი დაუჭერთ ხარს დღევანდელ ცხოვრებაზე გადაწყვეტილებას, რომელიც ინიცირებულია არა მხოლოდ დემოკრატიის ინსტიტუტს, ეს არის საქართველოს წამყვანი არასამთავრობო ორგანიზაციების, რომელიც საქართველოს რამდენიმე ქალაქსა და რაიონში ხორციელდება და რომლითაც დადგინდება ფორმა, რომელიც გააქტიურებს ერთისხრივ საკრებულოს წევრებს და განსაკუთრებით ხელშეუწყობს გამჭვირვალობას და მოქალაქეთა ჩართულობას საკრებულოს საქმიანობაში. ამ შემთხვევაში ჩვენ, როგორც უკვე ითქვა, გვაქვს დოკუმენტი, რომელიც ასახავს ელემენტარულად ძალიან მარტივად პროცესს, თუ რას აკეთებს საკრებულოს წევრი, მიუხედავად იმისა, მაჟორიტარი წესით სისტემით არის არჩეული თუ პროპორციული. ანუ რამდენ წვდომას ესწრება, რამდენ კომისიას დაესწრო, რა ინიციატივა ჰქონდა, რა ხედვები აქვს,
დამერწმუნეთ როგორც კი საკრებულოს წევრები დაიწყებენ ამ პროცესს, ამ დოკუმენტის შექმნას, მომზადებას, შეიძლება დაიწყოს პროცესი მისი უფრო გაუმჯობესების და დახვეწის, მაგრამ რა თქმა უნდა გაიზრდება ანგარიშვალდებულების სისტემა, იმიტომ რომ როგორც კი მიხვდებით, რომ ჩვენი საქმიანობა საჯაროდ ქვეყნდება, გვეზრდება ვალდებულება, შეიძლება ეხლაც არაკლია ყველა თქვენთანგან ანგარიშვალდებულების სისტემა ხვდებით ამორჩევლეს, მაგრამ ამ შემთხვევაში სისტემატიზირებული სახით იქნება დოკუმენტი, საჯარო დოკუმენტი და რაც თავარია, რატომ უნდა მიიღოს ამოწვევის საკრებულო, უნდა მიიღოს იმიტომ რომ უნდა გადავდგათ ერთი ნაბიჯი, ჩვენი აზრია ეს და ამ შემთხვევაში ჯერჯერობით გვეთანხმება ყველა თვითმართველი ერთეული, ვისთანაც მუშაობთ, ნაბიჯი წინ დემოკრატიისკენ. ნაბიჯი წინ დემოკრატიისკენ არის ის, რომ რასაც ვაკეთებთ, პრაქტიკულად ყველა თანამდებობის პირს ევალება გარკვეული ანგარიში, ჩვენ ეხაც მოვისმინეთ ანგარიში აღმასრულებელი სტრუქტურისგან, მაგრამ არ არსებობს ანგარიშის ფორმა წარმომადგენლობითი სისტემისგან, არჩეული ადამიანებისგან. ამიტომაც ძალიან მარტივად აქ არის მხოლოდ სამ ამბავზე, ესე რომ ვთქვათ, პირველი, რომელთაც გინდება, რომ კვარტალში ერთხელ უნდა მოხდეს აი ამ ანგარიშის მომზადება, რომ ეს ანგარიში უნდა გამოქვეყნდეს შემდგომ ვებგვერდზე, რა ძალიან საინტერესო ამბავი იქნება დამერწმუნეთ, იმიტომ რომ აი ახლა რო ქონდეს საშუალება ჩვენ, რომ იგივე თქვენი გასული 4 წლის საქმიანობა შევაფასოთ, ხო ძალიან საინტერესო იქნება, რითი უნდა შევაფასოთ ახლა არაფრით გარდა იმისა, რომ საკრებულოს გადაწყვეტილებები და შეიძლება ოქმები გამოვითხოვოთ, ხო? და ასევე გინდება ანგარიშის ფორმა, რომელიც არ ვიცი, შეიძლება ახალი მოწვევის საკრებულო, როცა მის შევსებას დაიწყებენ, გააუმჯობესოს და იყო სხვათაშორის წინადღეებში საუბარი იმაზე, რომ რამდენად სწორია, რომ ეს მოწვევის საკრებულო ღებულობს ამას. სწორია, იმიტომ რომ ახალი მოწვევის საკრებულო დამერწმუნეთ ანგარიშვალდებულების სისტემას ვერ გააუქმებს, ერთადერთი გააუმჯობესებს და განავითარებს დარწმუნებულად, იმიტომ რომ ფორმა, რომელიც შემოთავაზებულია, პილოტირებული არ არის, ვერ იქნებოდა ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ახალია, სულცხელცხელია და ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ დღეს განიხილავს ოზურგეთის საკრებულო, მიმდინარე კვირაში განიხილავს რამდენიმე ქალაქი, ჯერჯერობით წინააღმდეგობა არის, რასაც გვინდა, რომ აი ეს ფერხული, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ქალაქსაც ჩვეულებრივ რეჟიმში შეეხოს. წინასწარმადლობა მხარდაჭერისათვის, ზადვარ უპასხო ნებისმიერ ტექნიკურ კითხვას, რომელიც ანგარიშთან დაკავშირებით არსებობს. დიდი მადლობა, ბატონო კენდო, ჩვენ ყოველთვის თანამშრომლობდით, თქვენ იუბილე გადაიხადეთ და ჩვენც ვიყავით მისი მონაწილე და ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა ძალიან პოზიტიური არის. უნდა გითხრათ, რომ ჩვენი მოწვევის საკრებულო დიდი ნაბიჯი გადადგა ამ მხრივ და ეს დემოკრატიული თქვათ განვითარება პროცესი არის და დოგმა არ არის, მოგეხსენება, და ვითარდება და ჩვენ ბევრ საკითხში დაუმკვიდრეთ, უფრო წინ წავედით ვიდრე სხვა საკრებულოებმა. იცით, თქვენ ონლაინ რეჟიმში გადაიცემა ჩვენი სხდომები და უფრო მეტ ინფორმაციას ღებულობს ჩვენი თანამოქალაქეები. მშეველთა საბჭო შესანიშნავად მუშაობს და როგორც ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თბილისში აღნიშნა, ერთ-ერთი საუკეთესო არის საქართველოში. მე იმედს გამოთქვა, რომ თქვენ მიერ ინიცირებული ეს დოკუმენტი მომავალი საკრებულოსთვის იქნება მისაღებიც და ერთ-ერთი საუკეთესო თქვათ ფორმა იქნება გამოხატული ჩვენი მომავალი საკრებულოს მუშაობაში. ეს არის პასუხისგებლობაც, ეს არის ჩვენი ქალაქის მოსახლეობის ინტერესების დაცვა. დიდი მადლობა. კითხვებით ხო, ბატონო, სიამოვნებით. ხო, არა გაქვთ? თუ კითხვები არა გაქვთ, მე მინდა ამ სამივე საკითხის კენჭისყრა ერთდროულად შემოგთავაზოთ, იმიტომ რომ ერთმანეთთან თავსებადი არის. ოდ კენჭისყრისთვის მოემზადოთ, ვინ არის მომხრე, რომ მეშვიდე, მერვე და მეცხრე საკითხები მივიღოთ, ვთხოვთ ხელისაწერი დამიდასტუროთ. მიღებულია ერთხმად, ეს არის ერთდროული პათოსის გამოხატვა ჩვენი წევრების, ყველანი მზად არის ამისათვის. ასე ვთქვათ, ის ცნობილი სიმღერა რო არის, წერეთელმა დაგვიბარაო, ჩვენ მომავალ საკრებულოს წევრებს უბარებთ, რომ ნუ ეს პასუხისგებლობა თავისთავად. მეათე საკითხი არის ბატონ გენადი თებიძის, თვითმართველი ქალაქის ბათუმის. მე მინდა ბატონო გენო, მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ, იუბილე პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ დარბაზიდან და ერთ-ერთი ხანდაზმული არასამთავრობო ორგანიზაცია ბრძანდებით და დარწმუნებული ვარო, თქვენი სასიკეთო აი ის გზა, რომელიც არჩეული გაქვთ, ისე გაგრძელდება, როგორც ადგია დღემდე ჩვენს ქალაქს, ჩვენს კუთხეს, ჩვენს ქვეყანას და წარმატებები მინდა უსურვოს სრულიად მთლიან ორგანიზაციას, ვინც იყო, ვინც გავიდა, ვინც აღარ თანამშრომლობს, მაგრამ თქვენი მეგობრებად რო დარჩა, მათ შორის მეც. დიდი მადლობა. მადლობთ კიდევ ერთხელ. შემდეგი საკითხი, მეათე საკითხი არის ბათუმში არსებული ერთ-ერთი სკვერისთვის, სკვერის სტატუსის მინიჭების შესახებ და მას ეწოდოს ჩვენი თანაქალაქელის გამორჩეული ადამიანის ნუგზარ ჯაფარიძის სახელი. ალბათ
მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ნაზის კონკრეტულად განათლება კულტურის სამსახურს იქიდან გამომდინარე რომ ბოლო პერიოდში გაგვანებიურა ძალიან კარგი საქმეებით მათ შორის აი ამ კულტურული ღონისძიებებით რაც ეხება ჩვენი ქალაქის ქუჩებს მემორიალურ დაფებს საპატიო წოდებებს ასევე კიდევ იმ სკვერებს რომლებიც ჩვენ ქალაქში არის რა თქმა უნდა ჩვენ აი ამით უბრალოდ გვინდა რომ კიდევ ის გადლამაზებული ადგილები რომლებიც არის შეუნარჩუნოთ ქალაქს ამიტომ ვანიჭებთ ჩვენ აი ამ სტატუსს რადგანაც აი ამ სტატუსის მინიჭებით ფაქტიურად მოვლა პატრონობა მისი საომავლოთაც გაგრძელდება და ის ადამიანები რომლებიც ცხოვრობენ შესაბამის ტერიტორიებთან ისინიც იქნებიან თავიდან ბოლომდე დაზღვეულები აქ საკითხი ეხება იმას რომ ქალაქ ბათუმის გორგასლას და გრიბოედოვის სკვეთაში არსებულ სკვერისათვის სკვერის სტატუსისა და მასზე ნუგზარ ჯაფარიძის სახელწოდების მინიჭების შესახებ უბრალოდ ვიტყვი რომ ბატონი ნუგზარი ცხონებული იყო პუბლიცისტი, მწერალი, კარგი ბათუმელი. მით უმეტეს ეს ადამიანი მაქვს, ვიცით რომ მაქვს მისი ავტობიოგრაფია, თუ სურვილი გაქვთ წაგიკითხავთ. ხო, იცით, ვიცით, ასევე იმ კონკრეტული ტერიტორიიდან. კარგით, მადლობთ. ბატონებო და ქალბატონებო, გთხოვთ კენჭისისთვის მოემზადოთ, ვინ არის მომხრე, აღნიშნ შეკითხვა გაქვთ? ბოდიში ბატონო, რა, კი ბატონო. წეს კიდევ არ გვაქვს, რომელიც მიიღო საკრებულო. ამასთან დაკავშირებით და ერთხელ და სამუდამოდ ახლა ჩვენ ახალმოწვევის საკრებულოს უწესებს, რომ თუ როგორ უნდა იმოქმედოს და ჩვენ მიღებულს ვარ გვაქვს და უბრალოდ ლოგიკა ამიხსენეთ ამაში რა. კეთვა ვისთანაა ბატონო მუდა ჩეკატონ საკრებულოს თავმჯდომარეთანაა მოხსენებელთანაა ყველასთანაა ბავშვი იურიდიული და საპროცესო კომიტეტის თავმჯდომარე ხარ კეთბატონო ასეთი წესი მე მოგლოდი შენ არ უნდა ყოფილიყავი მოხსენებელი ამ საკითხთან მიმართებაში იმიტომ რომ გეთახმებით მაგრამ რადგანაც არის ახლა ამას არ ხო ჩვენ მიღებული წეს კეთბატონო ერთ სამეთ ბატონო ნოდა კარგი არის რომ უფრო არ გიხდება ესე გაბრაზება, გაღიმებული უფრო გაცილებით საინტერესო ხარ. უბრალოდ გეტყვი ასეთ რაღაცას რა, ასეთი მსგავსი ჩვენ დაუშვით, გამიგეთ, ისეთი ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ მიღებული ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს, თუმცა კოლექტიური ორგანო გვაქვს და ამის გადაწყვეტილების უფლება გვაქვს. ასე რომ შემოსულ ღონისძიებას ჩავთვალეთ, გაიარა შესაბამისი კომისიები, გაიარა ბიუროს ხდომა და მოვიდა. მე გეთახმებით. გეთახმებით, რომ იმ წესის დაცვა არის სავალდებულო, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომლის გამოც მე ვუჭერ აი ამ სიტუაციას ხარს, ეს არის ის, რომ ნუგზარ ჯაფარიძე იმსახურებს აი ამ სკვერის სტატუსის კონას აი ამ პატარა ქალაქში, მისი ბათუმლობიდან გამომდინარე ეს ერთი, მეორე ის, რომ ხვალე და ზეგე ბატონო და არ ვიცით, შეიძლება ვიღაცამ იმ გალამაზებულ ადგილას, რომელსაც უკვე ფაქტიურად არა, ჩატარებული არის შესაბამისი საქმიანობა, იყო ტენდერი გამოცხადებული, სკვერი არის გაკეთებული. ხო და სკვერთან ერთად რადგანაც იყო ინიცირება შემოსული, სახელიც მე დავაყენე ბატონო და საკითხი და თქვენ გაქვთ საშუალება მიიღოთ შენი გადაწყვეტილება, შესაბამისი გადაწყვეტილება, ან დაუჭიროთ ხარი, ან არ დაუჭიროთ ხარი. დიდი მადლობა. აი ნოდა რა. კი. ბატონო ნოდა. ერთ რაღაცას გეტყვით რა. ა ბატონო ნოდა. ცოცხალი შეიხის სახელი მიანიჭეთ სკვერს და იმას აუწიეთ ხელი ალა ნუგზარ ჯაფარიძე კი იყო ჩვენი ქალაქის კვიდრი და გარდაცვლილი არ და ხო და რა. ამ ძალიან უწავათ რა შორს პროცესს ხერხავთ დიახ რეგლამენტი კი ბატონო არც ეს რეგლამენტი არ გვეწერა ჩვენ რომ ცოცხალი შეიხების და ფადიშახების სახელი მიგვენიჭებია სკვერებისთვის მაგრამ ანიჭებდით არა და გამოტანილი არის ახლა იურიდიული კომისია გაიარა იურიდიულმა კომისიამ მოიწონა ეს საკითხი და პატარა სკვერზე არის ლაპარაკი არის ეს უარყოფითია დასკვნა კომისიამ კი დიახ განიხილა მაგრამ იყო შენიშვნები და ამიტომ ჩვენ დასკვნაში მიუთითეთ რომ ინიცირებული ვისგანაც არის გაეტანა იმას საკითხი
ჩვენმა კომისიამ არ დაუჭირა მხარი, იმიტომ რომ საქართველოს დამსახურებული მოღვაწე და ასეთი წოდება როცა აქვს, მაშინ 25 წლამდე გამონაკლისში უშვებთ და აქ ვერ ნახეთ ისეთი დამსახურება დოკუმენტალურად, თორემ ისე სახელით და გვარით არ ვიცი. კარგი, ერთი შეიძლება. არა, ბატონო ალეკო, მე მინდა რომ აქ იურიდიული ლაფსუსი არ დაგვემართოს, აქ იურისტი არის და უნდა გვითხრას რეგლამენტის მიხედვით რომ ბატონო და კი ბატონო, მე მესმის. ძალიან სასიამოვნოა რომ ასე აფასებენ ასეთ ღვაწმოსულ ადამიანებს, რა მეტი კომენტარი ჩემგან შეუძლებელია უბრალოდ, რა უბრალოდ სასაცილო არის, ჩვენ არავართ ისე განებივრებულები, არავართ ისე დიდრები ჩვენ, აი პირდაპირ ვაღიაროთ, რომ ჩვენ გვყავდეს ისეთი ადამიანები და ისეთი ადამიანების სიმრავლე და უბრალოდ სირცხვილია რა, რაზე ვკამათობთ რა შეიძლება. ბატონო ირაკლი, ერთი წამი. და ძალიან რა ვიცი, ნაზი მე ვერიდებოდი რა ამის თქმას, გამიგე? აი ვერიდებოდი და მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ აი გამეკეთილშობილა ის სიტუაცია, რა სიტუაციას თქვენ დააყენეთ ფაქტიურად, გამიგე? ელემენტარულად იცით რა წიგნების ავტორი არის? ერთი წიგნი მითხარით კონკრეტულად ნუგზარ ჯაფარიძის და მე ბოდიშს და მე პირადად არ დაუჭერ მხარს. იცით? სხვა საკითხებიც ჰქონდა მომზადებული სკვერის სტატუსთან დაკავშირებით, მაგრამ ბიურომ ბევრჯერ გააჩერა და მაშინ რატო გავარჩიოთ ხალხი? ახლა თუ იმის მისანიჭებელია, შეიძლება და მეცნიერები თითხოვდნენ თბილისიდან, რომ გიორგი ლეონიძის სკვერის სტატუსი მიგვენიჭა ერთ-ერთ სკვერზე და თუ ასე დაუშვებთ 25 წლამდე მივანიჭოთ თუ იქნება საშუალება, მაშინ შეიხის სახელი რომ მეანიჭეთ, შეგვეკითხეთ ჩვენ? ან ქალაქს შეეკითხეთ? ქალაქს შეეკითხეთ? ჩვენ იყავით, მე არ ვიყავი და საციო ნურეთინ ჩარმიქნიცა მინიჭებული, ერთი მხოლოდ შეიხი არა? არა მარტო, და ქუჩებიც გაიხსენეთ, ცოცხალი ადამიანების ქუჩებიც. ბატონო თავმჯდომარე, ბატონო თავმჯდომარე, თუ შეიძლება ორიოდე წამით. მე არა, მე ვამბობ, რომ რატო განვასხვავებთ ხალხს? სხვა საკითხებიც გავიტანოთ მაშინ. უდავოდ იმ რეგლამენტში რაც არის, იქ რა წერია ის რეგლამენტი, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ძალიან დიდია. მეორე საკითხი ის, რომ ანალოგიური ჩვენ უფრო ახალისათვის და ცოცხალისათვისაც ყოფილა ასეთი პრეცედენტი. თუ კი თბილის უმღერა რამოდენიმე პიროვნებამ, რომელთა სახელები უკტავყოფილია, ბათუმს უმღერა თავისი სამი წიგნით მოგზაურობა ბათუმში ნუგზარ ჯაფარიძე. გარდა ამისა, ყველა მისი პუბლიცისტური და ყველა მისი წიგნი ქართულად და მათ შორის რუსულადაც გამოცემული წიგნები ბათუმის ყოფას, ნებისმიერ ისტორიკოსისთვის, ნებისმიერი პიროვნებისთვის, თუ კი გინდა ბათუმის სახე დაინახო, პირველი გვერდიდან თითო აბზაცი რო წაიკითხო, ბათუმზე შეგექმნება წარმოდგენა ბათუმის 1940-45 წლიდან ფაქტიურად დამთავრებული მთლიანად. იმ 37 წელიც ისია აღწერილი იქ, მისი მეზობლებისა და ქიქავების, დედამისის ნათესაების, ну састаул историული цигния, эса документур историული цигни. Да туки винме შეიძლებოდა რომ ბათუმის აი ისტორიულ ცოცხალი მოსიარულე კაცი რომელიც აღწერდა ამას და ზოგჯერ სადღეგრძელოებში ზიყელებდა საპატიო პიროვნება, პატიო ბათუმელობა, ხო? ალბათ ნუგზარი არის. უნიკალურობა მდგომარეობდა იმაშიც რომ კაც ჰქონდა დამთავრებული, არც კი ჰქონდა ბოლომდე დამთავრებული სანქტ-პეტერბურგის სატყეო ინსტიტუტი და იყო დიდი მწერალი, აღიარებული რამოდენიმე პრემიის ავტორი და ორი სხვადასხვა გაზეთის რედაქტორი, ქართულ რუსულის ბრწყინვალე მცოდნე და ყველა საზოგადოებაში მიღებული კაცი. დავამატებ რო იყო. სულობადობა ნუგზარი საცაკლი ახლა. არ ბატონო. იყო სულიერად მეამბოხე, არ ემორჩილებოდა არც ერთ ხელისუფლებას და აქედან გამომდინარე არაძლევდნენ რა და არ ურიგებდნენ ღირსების ორდენებს და იმას. ყველა იცნობდი ცხონებულს რა კაციც იყო. რედაქტორი იყო ეს კაცი ახლა სერიოზული გაზეთის. ბატონო ირაკლი. მე გთხოვთ ერთი წამით, მე გთხოვთ კოლეგებოთ, დავანებოთ ამ შინაარსობრივ განხილვას თავი და ხარდამჭერობას და არა მხარდამჭერობას. მე პირადად წინამდები ვიყავი სხდომაზე, კომისიის სხდომაზე, გარკვეული თქვა იმ რეგლამენტებთან დაკავშირებით, რაც ჰქონდა თვით ასეთი რაღაც, მისი პიროვნების საწინამდებო აბსოლუტურად არავის არ აქვს. მე იქ ვიყავი წინამდები, აქაც ვიქნები წინამდები, იმიტომ რომ არ შევიცვლი ჩემსას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვა ჩვენ პატივს არ ვცემთ, ან ვერ ხვდებით იმას, ვირას აკეთებს ამ ქალაქში. ხო, ასე რომ დავაყენოთ კენჭისყრაზე, ალბათ დავანებოთ მის ხსენებას და ტრიალს აქ თავი. არა, თუ ამოსაღები იყო, ამოღებული იყო უნდა ადრე,
თუ არა ახლა კენჭის წყალს დავაყენოთ და მის მომხრეა მომხრეა ვინც წინამდეგე წინამდე იქნება სხვა წერილებიც მოთხოვნით სახელის მინიჭებაზე და ჩვენ არ დაუჩვით იმიტომ რომ 25 წელი არ იყო გასული მაგრამ ღირსების ორდენი და საპატიო ბათუმლობა და ყველაფერი აქვს მიღებული მაგალითად ერთსვამობ თეიმურაზ კომახიძე და ამასთან ერთად სხვებიცა კიდე რამოდენიმე წერილია მოიტანეთ რა მე ამიტომ რატო განვასხვავებთ მეთქი იმას აბატონაზე მე წინააღმდეგი არავინ არა მე თქვენ გთხოვეთ რომ ჩვენ კიდე ჩაოტარებთ საგრებულოს თომას მოამზადეთ ეს დოკუმენტაცია არის იმ ადამიანებზე ჩამონათვალე მოამზადეთ და ეს იქნება მომზადებული საკითხი გამოტანილი საგრებულოზე და ჩვენ მივიღებთ ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას რაც გამოვე აი ზუსტად მაგის გამო ბატონო ერაგლი ზუსტად მაგის გამო მოხდა ვარყოფითი დასმა იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი საკითხი არის შეჩერებული ერთად დავდოთ და განვითარდება ამოღება ამ საკითხის ბატონო დაზა რაღან არ მოიტანა ხო უხერხულია რა მიცვალებულებზე ან კარს ამბობენ ან არაფერს არ ამბობენ და არის ეს ადამიანი ღირსეული ადამიანი ბათუმელი და მემორიალური დაფებიც მიცვალებულებისთვის კეთდებოდა რომ ამოვიღეთ და გავაჩერეთ და იგენიც ღირსეული ადამიანები არიან კარგი კენჯის ღაზე დავაყენოთ საკითხი მე მგონი არაფერი არ შავდება ამ არც რეგლამენტი არ იყო ამ შემთხვევაში თუ თქვათ რაიმე ჩვენ ბატონო და შეუძლია ეს საკითხი გაასაჭირო სასამართლოში ჩვენ მიერ მიღებული გადაწყვეტილება ასე რომ პრობლემას ვერ ხედავთ. ვინ არის მომხდარი? ზარო ჩვენ ვაყოფითი დასმა ხონდა მონაწილეობას არ მიიღებთ. კი ბატონო, მიღებულია. ორი ადამიანი არ ღებულობს მონაწილეობას ამ განხილვაში. შემდეგ მე-11 საკითხი არის სელიმ ხიმშიაშვილის ძეგლის განთავსების შესახებ. საგრებულოს განკარგულების პროექტი ქალბატონი ნაზი ფუტკარაძე არის მომხსენებელი. წარმოგიდგენთ განკარგულების პროექტს სელიმ ხიმშიაშვილის ძეგლის განთავსების შესახებ, რომლისთვისაც განისაზღვრა ადგილი სელიმ ხიმშიაშვილისა და ბაგრატიონის ქუჩების კვეთაში არსებულ სკვერში, სადაც არის შესაბამისი ღია სივრცე, სადაც შეიძლება ღირსეულად განთავსდეს აღნიშნული პიროვნების ძეგლი. სელიმ ხიმშიაშვილის შესახებ ვიცით ყველამ და ამიტომ ხა სელიმ ხიმშიაშვილი ვინ იყო? ბაგრატიონის ქუჩისა და სელიმ ხიმშიაშვილის კვეთაში არის დიდი ღია სივრცე, სადაც კომისიის წევრები ბატონ ჯუმბერი მეც გახდით და ყველამ ნახეთ ის ადგილი, სადაც შეიძლება მოხდეს დაჟე სკვერის მოწესრიგებაც და ძეგლის განთავსებაც. კარგით, ვინ არის მომხრე? ხოთ ხელის აწევით ამინდასტუროთ, მიღებული ერთხმად. საკითხები ამოწურულია, დიდი მადლობა, სტომა დახურულია.